ქალბატონის პორტრეტი. ეს ჰანს ჰოლბაინ უმცროსის ნამუშევარია, რომელიც მხატვარმა დაახლოებით 1520-იანი წლების მეორე ნახევარში შექმნა. როგორც ხედავთ, ჰანს ჰოლბაინ უმცროსმა ახალგაზრდა ქალბატონი გამოსახა. ქალბატონს ხელში ჯაჭვი უჭირავს, რომელზეც ციყვია გამობმული. მარჯვენა ხელზე მოკალათებული ციყვი მადიანად შეექცევა თხილს. ქალბატონის უკან ვაზის ტოტზე გამოსახულია შოშია, რომელიც თითქოს ნისკარტით ქალბატონის მარჯვენა ყურისკენ მიგვითითებს. მკვლევართა ნაწილი ემხრობა ვერსიას, თითქოს ჰანს ჰოლბაინმა სერ ფრანცის ლოველის მეუღლე გამოსახა. ჰოლბაინმა ეს პორტრეტი ინგლისში მისი პირველი ვიზიტისას შექმნა. ვიცით ისიც, რომ პირველი ვიზიტისას ჰოლბაინი ინგლისში 1526 წლიდან 28 წლამდე იმყოფებოდა. თუმცა ზუსტად როდის შექმნა მხატვარმა ეს ნამუშევარი ჩვენთვის უცნობია. ნამუშევარი ლონდონში, ეროვნულ გალერეაშია დაცული.